3.75. Creditori. Tkveni finansori mkhardamjeri. Დაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, ჩვენ საუბრობთ 26 მაისის შესახებ, საქართველოს დამოუკიდებლობის დღის შესახებ და ვაფასებთ 25 წლიან პერიოდს საქართველოს დამოუკიდებლობისა. ირაკლი ბათიაშვილი, კონსტანტინე გამსახურდია და გია ჯაფარიძე არიან ჩვენი სტუმრები. ბატონო ირაკლი, საზოგადოება, რომელიც 25 წლის წინ უფრო მანამდეც იბრძოდა am დამოუკიდებლობისთვის და საზოგადოება, რომელიც ვართ დღეს. Შეგიძლიათ შეადაროთ ეს ორი საზოგადოება, თუნდაც გამოცდილების მხრივ, თუნდაც თავისი შეხედულებების და რაღაც პოლიტიკური მოვლენების შეფასების და ამ მოვლენებზე რეაქციის მიცემის მიხედვით. Როგორია ეს ორი საზოგადოება? Რა არის მათ შორის განსხვავებები? Რა თქმა უნდა, განსხვავება სერიოზულია, შეიძლება საქმე კონდეს ერთ ეგივე ადამიანებთან, ერთ ეგივე პიროვნებებთან, თუმცა ასევე 25 წლის განმავლობაში ახალი თაობები მოვიდნენ, თავისთავად ცხადია, სხვა ცნობიერებით, განსხვავებული ფსიქიკით, მაგრამ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ. Ესე იგი, არის ესე იგი დღევანდელ საზოგადოებასა და 25 წლის წინანდელ საზოგადოებას შორის, თუმცა ისე ვთქვათ, გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, მე მინდა გითხრათ, აქ საბსოლუტოდ სწორად ითქვა, ჩვენ ეს არნაულად გამოცხადდა 91 წლის 9 აპრილს. ანუ, აი განსხვავება რა იყო? ერთი მხრივ ის საზოგადოება იყო, რა თქმა უნდა, გაცილებით მოტივირებული. Თლიანობაში ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა. Მე გულისხმობ აქტიურ ნაწილს, ვინც ბაში პოლიტიზირებული იყო და პოლიტიკაში იყო ჩაბმული. Ეს იყო დიდი სულისკვეთებით გამშობული საზოგადოება. დიდი იდეით დამუხტული საზოგადოება. ისე რომ თელი აი სანამ მივიდოდით ამ დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე, მე ხვდა ყველას კარგად გვახსოვს, როგორი სულისკვეთებით იყო გამშობული მაშინ თელი ხალხი, იგივე 99 წლის 9 აპრილს და 9 აპრილის შემდგომ დღეებში. Ეს ფაქტია, ესეთი ენთუზიაზმი, ესეთი, ესე რომ ვთქვათ, იდეით გამშალობა, დამუხტულობა დღეს თავისთავად ცხადია, არ არსებობს. დღევანდელი საზოგადოება არის გაცილებით ნიჰილისტური, გაცილებით სკეპტიკურად განწყობილი. ეს რა თქმა უნდა ქმნის მძიმე ფსიქოლოგიურ ატმოსფეროს, მაგრამ მეორე ხელ არსებობს მეორე მხარე. სკეპტიკურად განწყობილი რის მიმართ? დღევანდელი, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკის მიმართ და საერთოდ პერსპექტივების მიმართ. მე მინდა გითხრათ, რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული საქართველოს ამ კრიზისიდანაც გამოვა და ფენიქსივით აღდგება, რომ იტყვია. თემურლენგის მერე აღდგა საქართველოს ფენიქსივით და თითმეტეს ამ სიტუაციიდანაც გამოვა საქართველოს. მაგრამ მეორე მხარეც არსებობს. დღევანდელი საზოგადოება არ არის, რა თქმა უნდა, ისე სულისკვეთების კონი, როგორც 25 წლის წინანდელი საზოგადოება, მაგრამ სამაგეთ დღევანდელი საზოგადოება არის მეტი პოლიტიკური გამოცდილების კონე. დღევანდელი საზოგადოებას უფრო ძნელად მოატყუებ, რო იტყვიან. დღევანდელი საზოგადოება გაცილებით უფრო არადილეტანტურია და გაცილებით გარკვეულია პოლიტიკურ პროცესებში. აქედან გამომდინარე, მეტი შანსი გვაქვს, რომ როდესაც დადგება კრიტიკული კლავაც სიტუაციების და გამოწვევების წინაშე ქვეყანა, ღმერთმა ქრას, უკვე სერიოზული პასუხისგებლობით მიუდგნენ ესეთ სიტუაციას და მიუდგეთ ყველა ჩვენთაგან და მიუდგეს ხელისუფლებას, მიუდგნენ პოლიტიკოსები. ჩვენი, როცა ლაპარაკი ქონდა ჩვენ სწორედ იმ 25 წელზე, სადაც უამრავი კატაკლიზმები გადაიტანა ჩვენ ქვეყანამ, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მდგომარეობდა ჩვენ დილეტანტიზმში, პოლიტიკურ შეშემთხვევაში, უმციფრობაში, პოლიტიკურ დილეტანტიზმში და უპასუხისგებლობაშიც. აი ეს ფაქტია. Da, am zis, ce toale am nevoie. Ai baton era clar. Am gamut stile, ba. Imediat mă cușrom. Ესე რომ ვთქვა, ეს გამოცდილებას ვარამეს. თქვენ შეადარეთ საზოგადოებები 25 წლის წინანდელი და ახლანდელი და ხშირ შემთხვევაში ადამიანები, ანუ ფიზიკურად აქ არ შეცვლილან. პოლიტიკურ ელიტაშიც ხვდებიან ხშირად ის ადამიანები, რომლებიც მაშინაც იყვნენ აქტიურები. აი, როდესაც საზოგადოებები შეადარეთ გასაგები, აი პოლიტიკურ პოლიტიკოსებზე რას გვეტყვით? პოლიტიკურ ელიტებზე. აი მათ რამდენად შეიძინეს ეს გამოცდილება, ეს ცოდნა და არის თუ არა განსხვავება მაშინდელ პოლიტიკურ ელიტასა და ახლანდელ შორის? იცით რა არის, რომ მე ვერ ვიტყვი, რომ პოლიტიკოსები არ შეიცვალნენ. ყველა შეიცვალა. ახლა რა თქმა უნდა, ვიღაცები დაარხა, მე
25 წლის წინაცაც ვიყავი როგორც ბატონი კონსტანტინე გამსახურდი რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვთქვა 90-იანი წლების შუა წლებში სხვები მოვიდნენ, კიდევ ახალი პოლიტიკოსები გამოჩნდნენ 2000 წლის მერე კიდევ ახალი, ასე რომ ეს გენერაციები ფაქტია რომ შეიცვალა და შესაბამისად რაღაც ცვლილებებიც მოვიდა ცნობიერებაში, ცუდი, კარგი, უკეთესი, უარესი, მაგას ეს სხვადასხვა საკითხია, მაგრამ რამდენად პოლიტიკოსებში ჩამოყალიბდა აი ესეთი პოლიტიკური შეგნება და რამდენად ეს პასუხისგებლობის განსაკუთრებული გზობა რაც ჭირდება პოლიტიკოსს, როცა საქმე ეხება ქვეყნის განსაკუთრებით ქვეყნისათვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი საკითხების და სიტუაციის გადაწყვეტას, ეს ჩემთვის ჯერ კიდევ პასუხგაუცემელია. აი მაგალითის სახით მოვიყვან, რამდენჯერ მოხდა ის, რომ პრაქტიკულად ერთი და იგივე ხაფანგში ამოყავით. თავი იყო ხსენებული, რომ ერთ-ერთი თავად ტრაგედია ჩვენს ტერიტორიული მთლიანობის ხვევა და ერთი და იგივე ხაფანგის დაგებით ერთნაირად, ოღონდ განსხვავებული სპეციფიკით რა თქმა უნდა, მაგრამ საბოლოო ჯამში რუსეთმა მაშინაც, შემდგომაც, მერეც აი ხაფანგის დაგებით შეიტყუა, ესე რომ ვთქვათ, საქართველო ამ ხაფანგში და ჩვენ აღმოჩნდით უდიდესი ტრაგედიების წინაშე. აფხაზეთის ომის დროს, მანამდე სამაჩაბლოს ამბავში, აფხაზეთის ომის დროს, შემდგომ უკვე 2008 წლის აგვისტოს ომის დროს, რითაც, როდესაც ჩვენ აღმოჩნდით მსხვერპლი რუსეთის აგრესიის შემოჭრის და მათ მიერ ჩვენი ტერიტორიების. ბატონგია, ამ დამოუკიდებლობას წინ უძღოდა ძალიან ძიმე პერიოდი, 70-წლიანი პერიოდი, როდესაც საქართველოს დაკარგული ჰქონდა დამოუკიდებლობა და ცხოვრობდა ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში საბჭოთა კავშირში. გრძნობთ თუ არა დღეს და სად გრძნობთ და სად ხედავთ ყველაზე მეტად საბჭოთა მემკვიდრეობას? აი დღესაც, როდესაც 25 წელია საბჭოთა კავშირი არ არსებობს, მაგრამ სულ არის ლაპარაკი, რომ ჩვენ რაღაც საბჭოთა წარსული მოყვება დღემდე. დიახ, საბჭოთა წარსული ბევრგანი გრძნობა. ჩვენთან ჯერ არ არის, ასე ვთქვათ, ბოლომდე მომხდარი საბჭოთა მენტალობის დაძლევა. ვერ მოახერხეთ ჩვენ მიგვეღწია მენტალური, ასე ვთქვათ, თავისუფლებისთვის. იგრძნობა აგრეთვე პოლიტიკაშიც. ჩვენ აი წინა გამოსვლელი საუბრობდა, ჩვენ ვერ მოახერხეთ და ჯერჯერობით საქართველოში არ მომხდარა პოლიტიკური ელიტის ცვლილება. ალბათ დემოკრატიული ტრანზაქცია დასრულებულად შეიძლება ჩაითვალოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკური ელიტების ცვლილებაც მოხდება საქართველოში. ამას ჯერ საქართველოში ადგილი არ ქონია. უამრავ სხვა, ასე ვთქვათ, სფეროში შეიძლება ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობა დავინახოთ. სახელმწიფო სექტორი დღემდე არ არის საქართველოში რეფორმირებული. საჯარო სამსახური დღემდე აგრძელებს საბჭოთა მემკვიდრეობით არსებობას. საქართველოს ტერიტორიულ ადმინისტრაციული დაყოფა ისევ ისეთია, როგორიც იყო საბჭოთა კავშირის დასრულების დღეს და 25 წლის განმავლობაში არცერთ ხელისუფლებას ამაზე არ უზრუნია, რომ ეს შეეცვალა. ეხლა არის რაღაც, ასე ვთქვათ, ცოტა უფრო კოსმეტიკური ცვლილების მცდელობა, როდესაც საარჩევნო ოლქებს ხელოვნურად შლიან და ერთმანეთს აწებებენ, მაგრამ ეს არ არის ის რეფორმა, რომელიც სინამდვილეში ქვეყანას ჭირდება. უამრავი სხვა მაგალითის მოყანა შეიძლება. რთულია, რომ რასაკვირველია, რთულია, რომ ეს ყველაფერი ერთდღეში გააკეთო. ბუნებრივი, ამას ჭირდება აგრეთვე თაობათა ცვლაც. 25 წლის წინ საქართველო აბსოლუტურად სხვანაირი იყო, მაშინ ცხადია, სულისკვეთება სხვა იყო, მაშინ დამოუკიდებლობის მოპოვება იყო, ასე ვთქვათ, მთავარი მიზანი. დღეს, როდესაც უკვე დამოუკიდებელი სახელმწიფო გვაქვს, დღეს უკვე ჩვენი ამოცანა არის, როგორი სახელმწიფო გავაკეთოთ, რა უქნათ ამ თავისუფლებას. გვჭირდება მეტი თავისუფლება. 25 წლის წინ მეტი ემოცია იყო, ვიდრე რაციონალობა. დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ 50-50-ზეა, ემოციაც არის და რაციონალობაც არის.
Albat kidev dro chirdeba imas rom raționalobam gadaçonos emoția, mașin upro uketesi sahemtsipo gvekneba, raționaloba gulismobs სახელმწიფოს მიმართ რუტინულ დამოკიდებულებას, ახალთაობაში თქვენ ამ რუტინულ დამოკიდებულებას ნამდვილად ხედავთ, ისინი პროფესიონალი პატრიოტები არიან, ხოლო ძველი თაობა, მათ შორის ჩემი თაობაც, ჯერ კიდევ აი სადღეგრძელოს დონეზე და ემოციონალურად გასაგებია. ბატონგია, ერთი შეკითხვა მინდა კიდევ დაგისვათ. მე პრინციპში დავსვი ეს შეკითხვა რამდენიმე წუთის წინ და თქვენი აზრიც მაინტერესებს. ჩვენ რაღაც ეტაპები ამ 25 წლის განმავლობაში გავიარეთ. ერთია რაზეც ყველავთ ახვდებით საგარეო საფრთხე რუსეთის მხრიდან, მაგრამ არის ასევე შიგნითაც საკითხები, რამაც შეიძლება ამ საგარეო საფრთხეს გაუადვილოს საქმე, ხომ? რა არის მთავარი გამოწვევები დღეს სახელმწიფოს შიგნით, რასაც მან აუცილებლად უნდა მიხედოს იმისთვის, რომ საგარეო საფრთხის პირობებში არ გახდეს მოწყვლადი ქვეყანა? Istra, საშინაო გამოწვევები ყოველთვის იარსებებს, შიდა პოლიტიკა ყოველთვის იქნება დაძაბული, ყველა სახელმწიფოში ასეა, ეს არ არის, ეს არ მგონია რომ იყოს მთავარი გამოწვევა, პოლიტიკური პარტიები ერთმანეთში უნდა დაავდნენ, ეს დემოკრატიის ნიშანია, რაც უფრო მრავალფეროვანი პოლიტიკური სპექტრი გვექნება, ეს მით უფრო მაღალი იქნება ჩვენი დემოკრატიის ხარისხი. მთავარი გამოწვევა ჩემი აზრით ქვეყანაში არის ეკონომიკა, ჩვენ როგორც ყველა ახალ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ჰქონდა რამდენიმე გამოწვევა, ეს იყო დამოუკიდებლობის შენარჩუნება, პოლიტიკური ინსტიტუტების მშენებლობა, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და ეკონომიკური ტრანზაქცია, ანუ ცენტრალიზებული ეკონომიკიდან თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა. ჩვენ ეს კარგად ვერ მოახერხეთ, ჩვენი ქვეყანა ჯერ კიდევ ღრმა სიღარიბეში ცხოვრობს, მთავარი გამოწვევა ამ ქვეყანაში არის სიღარიბე, როგორც კი საქართველო იქნება მდიდარი ქვეყანა, ის გახდება ნატოს წევრიც, ის გახდება ევროპის კავშირის წევრიც და ის ვერ იქნება ისეთი მოწყვლადი, როგორც დღეს ის არის რუსეთის მიმართ. ანტისახელმწიფოებრივ, ანტიდასავლურ, პრორუსულ განწყობილებებს საქართველოში კვებავს სწორედ სიღარიბე. ეკონომიკა არის ამ ქვეყნის მთავარი გამოწვევა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და დავიწყოთ სწრაფი გამდიდრება. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე. მადლობ და ბატონ კონსტანტინე, ბოლოს თქვენ მინდა კითხოთ, აქ იყო შედარება საზოგადოებებს შორის 25 წლის წინანდელ ახლანდელ საზოგადოებას შორის, აი თქვენ რას გვეტყვით ამის შესახებ? დავიწყებ უპირველეს ყოვლისა იქიდან, რომ იდეალიზმი თავისთავად შეიძლება იყოს კონცეპტუალურიც, მიუხედავად რომ ემოცია საკმაოდ სჭარბობდა მაშინდელ საზოგადოებაშიც, მიტინგებზეც, მანიფესტაციებზეც. ამის გარეშე, რა თქმა უნდა, წარმოუდგენელია სახელმწიფო აღმშენებლობის დაწყება, წარმოუდგენელია იმ ზეამოცანის მიღწევა, რასაც ერქვა გვიან საბჭოთა კავშირში დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა. მიხვდეთ, რომ გვიანდელი საბჭოთა კავშირი განსხვავდებოდა ადრეული საბჭოთა კავშირისგან, ის უფრო მეტად შედარებით ლიბერალიზირებული ქვეყანა იყო. რა თქმა უნდა, 25-მა წელიწადმა საქართველო დააყენა ძალიან ძიმე განსაცდელების და გამოწვევების წინაშე. ეს იყო უპირველეს ყოვლისა ის მიზეზები, რამაც აიძულა უამრავი ჩვენი თანამოქალაქე დაეტოვებინა ქვეყანა და თავისი ბედი ეძებნა სხვადასხვა ქვეყნებში, რაც მე ვთვლი, რომ საქართველოს უდიდესი ტრაგედიაა. საერთოდ ჩვენ გვეუბნებიან, რომ ყველა ქვეყანას ყავს, ასე ვთქვა, დიასპორა ყავს, დევნილები თუ ტოვილები, ადამიანები, რომლებიც იძულებულნი, მიგრანტები, მოკლედ ესე თუ შეიძლება უწოდოთ მათ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს შემთხვევაში მათი რიცხვი სრულიად განსაკუთრებულია. და ეს სხვათა შორის კიდევ ისიც არის, რომ ჩვენ არც გვეუბნებიან ზუსტად რამდენი ადამიანი არის წასული, ანუ სტატისტიკის მონაცემები, რომელიც ჩვენ დღეს გაგვაჩნია, შესაძლოა არ იყოს სიმართლის შესაბამისი. ამ ყოველივეს შემდეგ, რა თქმა უნდა, საზოგადოება ტრანსფორმირდება, იგი იცვლება. მე ვიტყოდი, რომ ძალიან მძიმე როლი შეასრულა ფინანსურმა ფაქტორმა. აი საბჭოთა კავშირში მე მახსოვს, მაგალითად, როდესაც ჩვენ მონაწილეობდით აქციებში, მიმდინარეობდა დღეების მანძილზე, შეიძლება ეს აქციები ყოფილიყო, იქ საერთოდ ლაპარაკი არ იყო, რომ ამ ყველაფერს ესაჭიროება მაგალითად ფინანსები. არ იყო, უბრალოდ არ ხდებოდა. და ძალიან გაგვიკვირდა, როდესაც ვიღაცებმა იქ ერთხელ ფინანსები ააგროვეს. აი ეს უბრალოდ არ იყო საერთოდ თემა.
ეს ალბათ საბჭოთა კავშირის სპეციფიკიდანაც გამომდინარეობს და ასევე იმ ცივილიზაციის სპეციფიკიდან, რომელიც შემდგომში შემოვიდა აქ საბჭოთა კავშირის მაგივრად, სადაც ეს მომენტი განსაკუთრებულ როლს თამაშობს და მე ვიტყოდი, რომ ამან ძალიან შეცვალა ჩვენი საზოგადოება და საერთოდ პოლიტიკური ელიტაც ძალიან შეცვალა ამან, იმიტომ რომ ამ რესურსის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია ქვეყანაში იყოს, თქვა, დაარსდეს რომელიმე პარტია და ამ პარტიამ რაიმე წარმატებას მიაღწიოს. გულზე ხელი დავიდოთ და ვთქვათ, რომ ეს ასეა. მაგრამ რასაკვირველია, ეს არ არის ერთადერთი რესურსი, ერთადერთი მთავარი და უმთავრესი მაინც არის ის, თუ რა იდეებით გამოვდივართ ჩვენ, რა არის ის ძირითადი კონცეფტი, რომელიც ჩვენ გასაგებს ამ გზაზე. აი, ამ თვალსაზრისით თუ შევხედავთ, საქართველოში არის ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი, რომელსაც აქვს ეს, ვთქვათ, იდეოლოგიური მომენტიც, ეს კონცეფტიც, გააჩნია მკაფიო და ნათელი ხედვა ქვეყნის მომავლისა. უბრალოდ საკითხი იმაშია, რამდენად შეძლებენ ეს ადამიანები, რომ იყვნენ წარმოდგენილნი, თუმცა თუნდაც ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში. ახლა მიმდინარეობს უკვე, შეიძლება ითქვას, საარჩევნო კამპანია და მეც ვისარგებლებ შემთხვევით და დავსვამ შეკითხვას. ანუ ეს თუ რა დონეს მივაღწიეთ და თუ სადამდე მივიდა ჩვენი ქვეყანა, გამოჩნდება იმ შედეგებიდანაც, რომელიც დაიდება ჩვენს საპარლამენტო არჩევნებში. გასაგებია. დიახ, ისე ძალიან ბევრი პრობლემა არის, რომელზეც შეიძლებოდა ეგ გვესაუბრა, თქვათ, სად გვაქვს ჩვენ რეალური მიღწევები, სად არ გვაქვს. მაგალითად, მე ვიტყოდი, დავამატებდი, რომ საარჩევნო სფერო ეს ის სფეროა, რომელშიც ჩვენ პრაქტიკულად არ გვაქვს მიღწევები. ჩვენ მოქმედებთ, გვაქვს ისევ ის საპარლამენტო სისტემა, რომელიც ჰქონდა 1990 წლის მოლაპარაკებების შედეგად, როდესაც ეროვნულ ხელისუფლებასა და მაშინდელ კომუნისტურ ხელისუფლებას შორის შედგა მოლაპარაკებები და მივიღეთ შერეული სისტემა, ეგრეთ წოდებული, სადაც ერთპალატიან პარლამენტში არის წარმოდგენილი როგორც, ვთქვათ, მაჟორიტარი დეპუტატები, ისე პარტიული სიით არჩეულები. გასაგებია. გმადლობთ, ჩვენ საეთერო დრო ამოგვეწურა. სამწუხაროდ, ირაკლი ბათიაშვილი, კონსტანტინე გამსახურდია და გია ჯაფარიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობას გადაუხდი ასევე ჩვენს მაყურებელს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო გადაცემის მსვლელობისას. წინ თქვენ გელოდებათ რუიანი ნინო ჟიჟელაშვილთან ერთად. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.